გამარჯობა ბავშვებო. დღეს ლიტერატურის გაკვეთილის დროა. დღეს შენ გაიცნობ მუხრან მაჭავარიანს, რომელსაც გამორჩეული ადგილი უჭირავს ქართულ პოეზიაში. მისი ლექსები ყურადღებას იქცევენ დროის სიმძაფრით, დროის სიმძაფრის განცდით, ეპოქის სუნთქვით, ერის ჭირვარამის შეგნებითა და სამშობლოს წინაშე პასუხისმგებლობის გამძაფრებული გრძნობით. საქართველოს ცხოვრებაში არ ყოფილა არც ერთი ისეთი უმნიშვნელოვანესი მოვლენა, არც ერთი საბედისწერო კატაკლიზმი, რომლის დროსაც მუხრანი უკან გამდგარიყო და ხმალამოწვდენილს არ ებრძოლა ქართული სიტყვის, ქართული სულის, საქართველოს წარსულისა და მომავლის გადასარჩენად გამართულ ომში. ყოველთვის ისმოდა პოეტის მართალი სიტყვა. მაშინ როცა ეს ესოდენ სჭირდებოდა სამშობლოს და ძლიერ სახიფათოც იყო. იგი ყოველთვის იდგა ქართული სიტყვის სადარაჯოზე. 1978 წელს, როდესაც საბჭოთა ხელისუფლების დიდი მცდელობის გამო ქართულ ენას საფრთხე შეექმნა, ამბობდა. კი, მაგრამ ღმერთი არაა. ბნელა, ქართული იქნებ ნორჩი ჰგონიათ ენა. მუხრან მაჭავარიანმა ქართული ენის დასაცავად უკვდავი სტრიქონები დაწერა. ქართული მარტო ენაა, ქართული ქართველთ რწმენაა, ღმერთია, ბედის წერაა, ზღვაროა იმოდენაა. აი რას წერდა პოეტი მაკა ჯოხაძე მუხრან მაჭავარიანის შესახებ. მუხრანი ყოველთვის მარტო იყო, მარტოა ახლაც და მომავალშიც მარტო დარჩება. ეს დიდი სიმარტოვე 90-იან წლებში დავინახე სიძულვილით გონებადამდელებულ სამყაროში. ამ წლებში ყველაზე უკეთ გაცხადდა მისი მარტოობა, რასაც მტკივნეულად აღიქვამდა ახალგაზრდობა, რომელსაც გაიდეალება ახასიათებს. პოეტის ურყევი პოზიცია იმ პერიოდში ბევრს აძლევინებდა და სულს ითქვამდნენ. პოეტი ვახტანგ ჯავახაძე წერდა. მიხეილ ჯავახიშვილმა გიორგი ლეონიძეს ქართულ მიწაში ყველამდე ჩაფლული პოეტი უწოდა. იგივეს ვიტყოდი მუხრან მაჭავარიანზე. ის არის ქართველი პოეტი. ის არის ღირსეული მთაწმინდელი. ყველა საუკუნის დიდი ქართველი პოეტი, რომელმაც სიცოცხლეშივე ჰპოვა აღიარება. ისე, რომ მას დროის დისტანცია არ სჭირდება. თავის ჩანაწერებში ჩვეულებრიობით, არაჩვეულებრივში, პოეტი გვესაუბრება საკუთარი ცხოვრების სხვადასხვა პერიოდზე და აღნიშნავს. ჩემი ცხოვრების ყველაზე ტკბილი მონაკვეთია ჩემი სიყრმე და სიჭაბუკე, დაკავშირებული საჩხერესთან, საჩხერის პატარა მატარებელთან. ჩემი გულის ქროლა იწყებოდა შორაპანში, დიდი მატარებლიდან პატარაში გადაჯდომისას. ჭიათურაში გული უფრო უმატებდა ძგერას. საჩხერეში კიდევ უფრო, არგვეთში კი, როცა შორიდან თვალს მოვკრავდი ხოლმე ჩვენს ეზოში აღმართულ ვეებერთელა კაკლის ხეს, უკვე ზენიტს აღჭრწევდა ჩემი სიხარული. ბოლო წლებში პოეტი სოფელს დაუბრუნდა. თითქოს განმარტოვდა და სიჩუმემ ასეთი სტრიქონები დააწერინა. ერწყმის მდუმარებას ბინდიზე ბუნებრივს, და დუმს პროწეული და დუმს ალუბალი. სხედან აივანზე მოხუცებულები სინანულისანი მესმის გალობანი. ახლა კი წავიკითხოთ მუხრან მაჭავარიანის ბიოგრაფიული ცნობები. მუხრან მაჭავარიანი დაიბადა 1929 წლის 12 აპრილს სოფელ არგვეთში. 1954 წელს დაამთავრა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ფილოლოგიის ფაკულტეტი.
1963-1964 წლებში იყო ჟურნალ პიონერის მთავარი რედაქტორი. 1967-1982 წლებში ჟურნალ დილის მთავარი რედაქტორი. 1982 წლიდან ალმანახ საუნჯის მთავარი რედაქტორი. იყო საქართველოს მწერალთა კავშირის თავმჯდომარე 1988-1992 წლებში. მუხრან მაჭავარიანის ლექსები თარგმნილია რუსულ, ინგლისურ, გერმანულ, ფრანგულ, ბულგარულ, ჩეხურ და სხვა ენებზე. წავიკითხოთ მუხრან მაჭავარიანის ავტობიოგრაფიული ჩანაწერის პირველი ნაწილი და შემდეგ შევასრულოთ სავარჯიშოები. საკუთარი სიცოცხლის შემოკლება. სოფლიდან ერთი შუახნის გადაცილებული კაცი მეწვია. გავაბით საუბარი. სოფელში რამბავია მეთქი? ვკითხე. რაღარ ამბავია, თქვა მან. ხე აღარ დატოვეს. ხელისგულისოდენ ადგილებში ეროზიამ დაფშხალა და დაარღვია. ამ ადგილებში ხვნათესვას მაინც არიშლიან. იმის მაგივრად, რომ იქ ტყე გააშენონ და სოფელი შეინარჩუნონ, მშიგ ტრაქტორებს დააჯლიგინებენ. ერთი მუჭა სიმინდისა და ლობიოს გულისათვის შთამომავლობას სოფელს უკარგავენ. წყაროები დაშრა, მდინარეებმა საგრძნობლად იკლეს. ქვეყანას სილა სჭირდებაო და სოფელს მთაგორები შემოაღლიტეს. ქარი ხეზე ნაყოფს აღარ აყენებს. ერთი საწყალი შაშვი თუ გამოჩნდა, მთელი სოფელი თოფ იარაღს ისხამს, თითქოს სოფელში ვეფხვი შემოჭრილიყოს. მომნიშნოთ სწორის ვარიანტები, რა თქმა უნდა, კონტექსტის მიხედვით, წაკითხული პირველი ნაწილის, პირველი ეპიზოდის მიხედვით. ხელისგულისოდენ ადგილები ეროზიამ დაფშხალა და დაარღვია. რას ნიშნავს სიტყვა დაფშხალა? გააფუჭა, დახეთქა თუ დაფშუნა? მაშ სიტყვა დაფშხალა ამ წინადადებაში აღნიშნავს დახეთქა. იმის მაგივრად, რომ იქ ტყე გააშენონ, შიგ ტრაქტორებს დააჯლიგინებენ. რას ნიშნავს სიტყვა ჯლიგინი? ჩქარი და ხმაურიანი სიარული, აქეთ-იქით სიარული თუ გრუხუნი? კონტექსტის მიხედვით ჯლიგინი ნიშნავს ჩქარი და ხმაურიანი სიარული. რას ნიშნავს მოცემული ფრაზები? მიწასთან გაასწორეს, უარს არ ამბობენ, არ აჩერებს. დავაკავშიროთ ერთმანეთთან. ხვნათესვას არიშლის, ესე იგი, უარს არ ამბობენ. სოფელს მთაგორები შემოაღლიტეს. ეს ნიშნავს მიწასთან გაასწორეს. ქარი ხეზე ნაყოფს აღარ აყენებს. გამუქებული სიტყვები ნიშნავს არ აჩერებს. განმარტოთ სიტყვა ეროზია. სიტყვის პირამიდაში წარმოდგენილია სიტყვის განმარტება, სურათი და წინადადებები ამ სიტყვის გამოყენებით. სიტყვა ეროზია, ეს არის ნიადაგის დაშლა. პირამიდის შუა ნაწილში თქვენ ხედავთ ფოტოს, სწორედ ეროზიის ამსახველი ფოტოა ეს. ბოლო ნაწილში, პირამიდის ბოლო ნაწილში კი არის წინადადებები, რომელშიც გამოყენებულია სიტყვა ეროზია. ხეების ინტენსიური გაჩეხა ნიადაგის ეროზიას იწვევს. ეროზირებულმა ნიადაგმა შეიძლება მეწყერი გამოიწვიოს. ტყის გაჩეხის გარდა ეროზიას ხშირად ნიადაგის არასწორი მორწყვაც იწვევს. როცა მიწა გამოიფიტება, მაშინ იწყება ეროზია. მოცემულია ცხრილი. ცხრილის მარცხენა ნაწილში ჩვენ წავიკითხავთ პრობლემას, რომელიც პირველ ნაწილში მოვისმინეთ და მეორე სვეტში კი შევავსებთ პრობლემის გამომწვევ მიზეზებს. პრობლემა: ტყის განადგურება. რა იყო ამ პრობლემის გამოწვევის მიზეზი პირველი წაკითხული ნაწილიდან? საატყეო ადგილებში ტრაქტორებს დააჯლიგინებენ. პრობლემა: სოფლის შევიწროება,
განადგურება, რა იყო ამ პრობლემის გამოწვევი მიზეზი? მოსავლის მოსაყვანად სოფლის მიმდებარე ადგილები სახნავ-სათესად გადააქციეს. პრობლემა: წყაროები დაშრა, მდინარეებმა იკლეს. პრობლემის გამომწვევი მიზეზია: მიწა გამოიფიტა, ტყე გაიჩეხა. პრობლემა: მთები, გორაკები დაიშალა. პრობლემის გამომწვევი მიზეზია: სილის მოსაპოვებლად სოფელს მთა გორები შემოაღლიტეს. პრობლემა: შაშვიც აღარაა სოფლად. პრობლემის გამომწვევი მიზეზია: შაშვი თუ გამოჩნდა, მთელი სოფელი თოფიარახს ისხამს, თითქოს სოფელში ვეფხვი შემოჭრილიყოს. ახლა კი წავიკითხოთ მუხრან ნაჭავარიანის ავტობიოგრაფიული ჩანაწერის მეორე ნაწილი და შემდეგ შევასრულოთ სავარჯიშოები. მომავალზე ფიქრით თავს აღარავინ იცხელებს. აზრად არავის მოსდის, რომ ვინც ეროზირებულ მიწას ხნავს, ის საკუთარ შვილს უთხრის სამარეს. ვინც ფერდობში ხეს აჭრის, საკუთარი შვილის კუბოს აკეთებს. ეგ ვერაა მეთქი კარგი ამბავი, ვუთხარი მე. როგორც ორმოში ჩავარდნილი კაცი მეორე კაცმა ამოზიდოს თოკით, ისევე დედამიწის სიღრმიდან სამზეოზე ამოჰყავს ბალახი მზესა და წვიმას. პირველს თავისი სხივებით, მეორეს თავისი წვეთების ჯაჭვით. მზის სხივებთან და წვიმის წვეთებთან ხეთა ტოტებისა და ბალახების ღეროთა ურთიერთ შეწევნით იქსოვება სიცოცხლე ცისა და მიწის შუა. ახლა შევასრულოთ დავალება. მოცემულია ცხრილი, უცნობი სიტყვა, კონტექსტი, ჩემი განმარტება, ანუ როგორ მესმის მე, და სალექსიკონო განმარტება. პირველი უცნობი სიტყვა, ფერდობი, კონტექსტის მიხედვით, ანუ როგორ არის ეს სიტყვა მოსმენილ ნაწილში, წაკითხულ ნაწილში გამოყენებული. ფერდობში ხეს აჭრის. ჩემი განმარტება, როგორ მესმის მე, სიტყვისა ფერდობი. ხეს ჭრის რომელიმე ადგილზე. და სალექსიკონო განმარტებაა მთის გორის გვერდი, რომელიც დაბლობისკენ ეშვება. მეორე უცნობი სიტყვა, სამზეოზე. კონტექსტში ასეა გამოყენებული ეს სიტყვა. სამზეოზე ამოჰყავს ბალახი მზესა და წვიმას. ჩემი განმარტება, როგორ მესმის მე, მზის გულზე. მაგრამ ამ სიტყვის სალექსიკონო განმარტებაა სააქაო, წუთი სოფელი. შემდეგი უცნობი სიტყვა, რომელიც მეორე ნაწილში მოვისმინეთ, ან წავიკითხეთ, ურთიერთ შეწევნა. კონტექსტში ასეა გამოყენებული: ურთიერთ შეწევნით იქსოვება სიცოცხლე. როგორ მესმის მე, ჩემი განმარტება, ურთიერთ შეწევნა, ეს არის ერთმანეთის დახმარება. როგორ განმარტავს ამ სიტყვას ლექსიკონი? გვერდში დგომით ერთმანეთის დახმარებით. გავცეთ შეკითხვებს პასუხები წაკითხული ეპიზოდის მიხედვით. შეკითხვა: ადამიანებს მომავალზე დაუფიქრებლობის გამო რა შეიძლება დაემართოთ? ა. ვინც ეროზირებულ მიწას ხნავს, ის საკუთარ შვილს უთხრის სამარეს. ვინც ფერდობში ხეს აჭრის, საკუთარი შვილის კუბოს აკეთებს. ბე ვარიანტი: ვინც ეროზირებულ მიწას ხნავს, ის საკუთარ შვილს უვლის. ვინც ფერდობში ხეს აჭრის, საკუთარი შვილისთვის კარგს აკეთებს. თუ გავიხსენებთ წაკითხულს, მივხვდებით, რომ ამ შეკითხვაზე სწორი პასუხია: ვინც ეროზირებულ მიწას ხნავს, ის საკუთარ შვილს უთხრის სამარეს. ვინც ფერდობში ხეს აჭრეს, საკუთარ შვილის კუბოს აკეთებს. მეორე შეკითხვა: როგორ იქმნება სიცოცხლე ცისა და მიწის შუა? აქ გვაქვს ორი პასუხი: მზის სხივებთან და წვიმის წვეთებთან ხეთა ტოტებისა და ბალახების ღეროთა ურთიერთ შეწევნით, და მეორე: მზის სხივებთან და წვიმის წვეთებთან ხეთა ტოტებისა და ბალახების ღეროთა ერთმანეთთან განშორებით. თუ გავიხსენებთ წაკითხულს, მივხვდებით, რომ ამ შეკითხვის პასუხია: მზის სხივებთან და წვიმის წვეთებთან ხეთა ტოტებისა და ბალახების ღეროთა ურთიერთ შეწევნით. გავიაზროთ შედარების ხერხი, რომელიც ავტორმა გამოიყენა.
როგორც ორმოში ჩავარდნილი კაცი მეორე კაცმა ამოზიდოს თოკი, თოკით. ახლა ეს მომენტი ნახეთ როგორ არის შედარებული. ისე დედამიწის სიღრმიდან სამზეოზე ამოჰყავს ბალახი მზესა და წვიმას. პირველს თავისი სხივებით, მეორეს თავისი წვეთების ჯაჭვით. ესე იგი, ორმოში ჩავარდნილი კაცის ამოზიდვის, ამოყვანის პროცესში შედარებულია დედამიწის სიღრმიდან სამზეოზე ამოსულ ბალახს. სამზეოზე ამოსულ ბალახი კი ამოჰყავს მზეს და წვიმას. წავიკითხოთ მუხრან მაჭავარიანის ავტობიოგრაფიული ჩანაწერის მესამე ნაწილი და შევასრულოთ სავარჯიშოები. ხელის უხეში ქსოვილით ამ ქსოვილის გაფხრეწა საკუთარი სიცოცხლის შემოკლებაა. იმ ტოტის მოჭრა, რომელზედაც თვითონ შენ ზიხარ. რაც უფრო უხვია ამა თუ იმ ქვეყნის ბუნება, მით უფრო მდიდარია იქაურთ ენა. დაცვა ბუნებისა გარკვეულწილად დედა ენის დაცვაა. ცოცხალი სამეტყველო ენის ლექსიკური მარაგის შემცირება ძალიან ხშირად ბუნების გაღერიბებითაა გამოწვეული. დღეს მაგალითად კაცმა არ იცის კერძოდ, რომელი ფრინველს აღნიშნავს საბას ლექსიკონში არსებული არაერთი განადგურებული ფრინველის სახელწოდება, რომელსაც მხოლოდ ფრინველის ნიშანი და უცხო შესატყვისი უზის, რომელიც აქედან გამომდინარე ჩანს მაშინ ისე ყოფილა გავრცელებული, მეტ განმარტებას აღარ საჭიროებდა. ამით დამთავრდა ჩვენი საუბარი. ტექსტზე დაყრდნობით შევავსოთ ცხრილი. ტყეების გაჩეხის შესახებ ინფორმაცია ავტორმა სოფლიდან ჩამოსული სტუმრისგან შეიტყო. თუ გავიხსენებთ მესამე ეპიზოდს, მივხვდებით, რომ ეს ნამდვილად სწორია, რადგან მესამე ეპიზოდში სწორედ ეს მომენტი ჩანდა. შუახანს გადაცილებულ კაცს აღფრთოვანებით უსმენდა ავტორი. თუ წაკითხულ ტექსტს გავიხსენებთ, მივხვდებით, რომ ეს ინფორმაცია არ არის სწორი, რადგან შუახნის გადაცილებულ კაცს აღფრთოვანებით არ უსმენდა ავტორი. სტუმარმა ავტორს არსებული ვითარების შესახებ სტატიის დაწერა სთხოვა. თუ ჩვენ ტექსტს გავიხსენებთ, მივხვდებით, რომ ეს ეპიზოდი საერთოდ არ ჩანს ტექსტში. ახლა კი დავუკვირდეთ ცხრილს. აქ მოცემულია მოვლენა, ანუ მოვლენა არის წყაროები დაშრა და მდინარეებმა იკლო. ამ მოვლენის გამომწვევი მიზეზია ტყის გაჩეხვა. ხოლო შედეგი, რა შედეგი მივიღეთ, ეს არის ნიადაგის ეროზია. ახლა კი მოვლენათა ჯაჭვს დააკვირდით, რომელიც ფაქტების, მოვლენების ურთიერთკავშირს აფიქსირებს. სოფელში ტყე გაიჩეხა, წყაროები დაშრა და მდინარეებმა იკლო და ნიადაგმა ეროზია დაიწყო. დღეს თქვენ მოისმინეთ მუხრან მაჭავარიანის ავტობიოგრაფიული ჩანაწერი. გაიცანით მისი შემოქმედებიდან რამდენიმე ლექსი. ახლა კი მოისმინეთ ავალება. დაწერე, რას შესცვლიდი სოფელში სიცოცხლის გახანგრძლივებისთვის, სიცოცხლის გასაუმჯობესებლად. რას გააკეთებდი ბუნების გადასარჩენად. მე გემშვიდობებით ბავშვებო, მომავალ შეხვედრამდე.